კენდო გახლავთ ხმლის გზა. ესე ქვია. კენ არის ხმალი, დო გზა, ხმლის გზა. ესე ქვია. საქართველოში ესე ოფიციალურად როგორც სენსეი ანდრესი, ჩვენი სკოლის დირექტორი ატარებს ვარჯიშებს 2014 წლიდან როგორც სენსეი ჩვენთან არის. Და მას შემდეგ ძალიან ბევრი ტურნირი, სემინარი ევროპის ჩემპიონატზე ვიყავით, რამოდენიმეჯერ სერბეთში, მერე ბოლოს გერმანიაში რანგის ტურნირები, რანგის ასამაღლებელი ტურნირები ჩატარდა. მივიღეთ მონაწილეობა, აქაც ხშირად მოდიან სტუმრები და ესე აქტიურად ვცდილობთ, რომ კენდო იყოს საქართველოში, განვითარდეს, წინ წავიდეს, მეტი ადამიანი დაინტერესდეს, მეტი ახალგაზრდა მოვიდეს, მაგრამ ასაკი კენდო შეზღუდული არ არის. Ну минималური დაახლოებით ესე 8 წლიდან უკვე შეიძლება და ну ზედაზღვარი არ არის. Кенდო ზოგადად თავისი პრინციპით არის უფრო საკუთარ თავის შესწავლა, საკუთარ თავთან ბრძოლა და საკუთარ თავში აღმოჩენა, რაღაცა კედლის მაგალითად, რომელიც უნდა გადალახოთ და პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლის მოსწავლეებისთვის, მაგალითად ბავშვებისთვის, რომელსაც აქვთ კონცენტრაციის პრობლემები. ძალიან ხშირად თქონია, რომ სკოლის ბავშვები, თუნდაც ამ სკოლის ბავშვებიც ვინც ყოფილან, მშობლებს უთქვამთ, რომ რაც კენდოზე დადის, უფრო უმარტივდება მეცად ინომით, რომ კენდოზე თვითონ ვარჯიში მარტივი მოძრაობა რაც გვაქვს, მოითხოვს უდიდეს კონცენტრაციას სხვადასხვა სხეულის ორგანიზმის მოძრაობას და შესაბამისად თუ გონება გაფანტულობა გაქვს, ვერ გააკეთებ და როდესაც დაინტერესებული ხარ სპორტით, თვითონაც გინდა და თვითონ უკვე ახდენ საკუთარ თავში ესე ტვინში ესეთ ფორმულირებას, რომ მე ეს მინდა რომ გავაკეთო, აკეთებ კონცენტრაციას და მე ეს ყველაფერი რაც ვარჯიშზე გამოდის, გადადის უკვე ცხოვრებაშიც და ძალიან ეხმარება თვითონ ბავშვებსაც უკვე საკუთარ თავის თავდაჯერებულობის მომატებაში, კონცენტრაციაში და ზოგადად ენერგიის დახარჯვას, რა თქმა უნდა, სასიამოვნო არის. ესე ანდრესის გამოცდილება, ანუ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ უფრო მეც და მეც მივახციოთ. ეს შედეგები, რაც აქამდე მოვიდა, არის ძალიან კარგი ჩვენთვის პირადად, ჩემთვის, ჩვენი მეგობრებისთვის, იმ კენდოკებისთვის, ვინც ვარჯიშობენ გზად კენდოს დოჯოში. და მისი დახმარებით, მისი ცოდნით, მისი გამოცდილებით გვინდა, რომ უფრო მეტი და მეტი შედეგი დავდოთ. დღევანდელი სემინარი ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მოწვეული ყავს თვითონ უშუალოდ ევროპის კენდოს ფედერაციის წარმომადგენელი, ასევე ძალიან მაღალი დონის სენსეები სხვადასხვა ქვეყნიდან და ნუ კენდო ზოგადად არის ურთიერთობა. და შესაბამისად ამ სენსეების აქ საქართველოში მოყვანით ვცდილობთ, რომ ჩვენმა სტუდენტებმაც, ჩვენმა მოწაფეებმაც შეიგრძნონ ეს კენდო, ძალიან კარგი სენსეი ყავს, ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე სხვა სენსეებთანაც ურთიერთობა უფრო მეტად გადადის ამაში და თან შენ როცა ვარჯიშ შევდა სხვა კუთხითაც რომ შეხედ და უფრო საინტერესო არის და მომოტივირებელი არის. ამიტომ დღევანდელ სემინარს ჩვენთვის ძალიან დიდი დატვირთვა აქვს.